ჩემი მეგობარი, შენი მეგობარი, ჩვენი მეგობარი, ეს ლაზიკა კაპიტალია. ცაგერში ოთარ თვარაძემ ლაზიკა კაპიტალის სეზონურ ბიზნესზე მორგებული დაბალპროცენტიანი სესხით განავითარა მევენახეობა. წელს ბატონმა ოთარმა 5 ტონა ცოლიკაური მოიწია. თვარაძეების ოჯახში ღვინის ბიზნესი წარმატებით დაიწყო. ორსანტიაში ლაზიკა კაპიტალის დაბალპროცენტიანი სესხით თამაზ ბესელიამ ოჯახური მეურნეობა გამართა. ბესელიები ათეულ წელზე მეტია ლაზიკა კაპიტალის სწრაფი და კვალიფიციური მომსახურებით სარგებლობენ. ლანჩხუთში ზურაბ აბრალავამ ლაზიკა კაპიტალის დაბალპროცენტიანი კრედიტით სასოფლო-სამეურნეო სამუშაოები დროულად ჩაატარა. სარეალიზაციოდ 6 ტონამდე სიმინდი და 40 ტონაზე მეტი მანდარინი მოიწია. ხელვაჩაურში ახალგაზრდა მეურნე კობა დუმბაძე ლაზიკა კაპიტალმა მის ბიზნესზე მორგებული დაბალპროცენტიანი სესხით დააფინანსა. შედეგად კობამ მოაშენა ფუტკარი და მოაწყო საკალმახე მეურნეობა. ლაზიკა კაპიტალი მეგობარი საქმეში. დაიმეგობრე შენც.